ნაკლებიც ესწრებოდნენ. მივიღე ინფორმაცია და ინფორმირებული ვიყავი ვითარებასთან დაკავშირებით. ასეთ შედეგს არ ველოდით და ძალიან მადლობელი ვართ, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი გათავისუფლდა და დაუბრუნდა თავის ოჯახს. ეს პატრე ჯუზეპე აქ მოგვიწვია კატალონიის შესახვედრად და ნამდვილად ვერაც ამ თქვა ინფორმაცია, რაც გადმოცეს, მეგონის ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც ყველა კონსესიის წარმომადგენლები გაერთიანებულად ერთ პრობლემაზე მსჯელობდნენ. ეს ყველა ჩვენთან განესა, ეს არ არის თქვა ჩემი წარმატება, ჩვენი წარმატება, ყველას რაღაც გაერთიანება მოხდა რაღაც ერთი პრობლემის გარეშე და აი ამ გაერთიანების შედეგად ვარ მე დღეს აქ.